საქართველოში 200.000-მდე ადამიანს C ჰეპატიტი აქვს დაავადებას ამბრძოლის დღეს აღნიშნა საგანგაშო სტატისტიკის გამოქვეყნებით დაიწყო. ზიანის შემცირების ქსელის წევრები დღეს კონფერენციაზე შეიკრიბდნენ და სახელმწიფოს მხრიდან დაავადებულთა მკურნალობის ხარჯების ანაზღაურება მოითხოვეს. ქსელის წევრები ამბობენ, რომ დაავადების მკურნალობა ძვირია, შედეგად კი საშუალო სოციალური მდგომარეობის მქონე ადამიანი მკურნალობის თანხის გადახდას ვერ ახერხებს. ქსელში ჩართულმა მედიკოსებმა ხელისუფლებას კიდევ ერთხელ შეახსენეს, რომ C ჰეპატიტით ინფიცირებულებისთვის მკურნალობის კურსის არ ჩატარება მაღალი სიკვდილიანობით ხასიათდება. შეგახსენებთ, რომ დღეს 28 ივლისს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის გადაწყვეტილებით მთელი მსოფლიო ჰეპატიტთან ბრძოლის დღეს აღნიშნავს. Ჩვენ შევადგინეთ მკურნალობის გეგმა, რომელიც მოიცავს 1000 პაციენტის პილოტური მკურნალობის პროგრამას და ჩვენ თხოვთ სახელმწიფოს, რომ მომავალი წლის ბიუჯეტში აუცილებლად გაითვალისწინოს აი ამ 1000 პაციენტის მკურნალობა. Ეს არ წარმოადგენს სხვა სოციალურ დაუცველფენას, მაგრამ სამწუხაროდ არ მაქვს საშუალება იმისი, რომ დიაგნოსტიკის ეს ფასი, რომელიც დაახლოებით 2 თვის ხელფასი არის საშუალო ჩვენი ქვეყნის მოქალაქის, საუბარი აღარ მაქვს მკურნალობაზე, რომელიც screening-ul testeps bine spațiare sau adamianva chaitaros es kurnaloba C ჰეპატიტთან ბრძოლის დღე აღნიშნეს გორშიც კიდევ ერთი კონფერენცია კავშირმა ნაბიჯი მომავლისკენ მოაწყო. საუბრის თემა ისევ საგანგაშო სტატისტიკა და დაავადებულთა მკურნალობის ახალი მეთოდები იყო. შეხვედრის მონაწილეების განმარტებით მკურნალობის თანხას, ანუ 20000 ლარს საქართველოში მოქმედი არც ერთი სადაზღვევო კომპანია არ ანაზღაურებს, რაც პრობლემას კიდევ უფრო ართულებს. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ 28 ივლისი დასახელებულია ამ ჰეპატიტების საერთაშორისო დღედ და შესაბამისად საქართველო უერთდება დღეს ზიანის შემცირების საქართველოს ქსელის ინიციატივით იმართება საქართველოს რამდენიმე ქალაქში ეს ღონისძიება. გორში იმართება მრგვალი მაგიდა, ასევე მრგვალი მაგიდა და აქციები იმართება თბილისში, ზუგდიდში და ბათუმში ერთდროულად. C ჰეპატიტთან ბრძოლის მეთოდებს მიეძღვნა ბათუმში ჩატარებული კონფერენციაც. შეხვედრა დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გაიმართა და მისმა მონაწილეებმა ახალი სტატისტიკური მონაცემები შეაფასეს. ორგანიზაცია ზიანის შემცირების ქსელის დაავადებულთა რაოდენობის შესამცირებლად და მათ სამკურნალოდ მთელი ქვეყნის მასშტაბით კამპანიას ატარებს. ამ კამპანიის მიზანი მკურნალობის მსურველთა სიის შედგენა და სახელმწიფოს მიერ საპილოტო პროგრამის შექმნაა. ბავშვები ძველთა ჯანაცლებში დაბადებული. ყველასათვის ცნობილია ის პრობლემები, რაც B ჰეპატიტ, C ჰეპატიტს უკავშირდება. წელს შეიძლება ითქვას, რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ გარკვეული ყურადღება დაუთმო B ჰეპატიტის საწინააღმდეგო პრევენციულ ღონისძიებების აღნიშვნასაც და აი ამ მიმართულებით ჩვენ სამსახურს მოგეხსენებათ, ქვეყანას აქვს ძალიან დიდი წარმატებები.